მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გასვლა, ასე თემაზე. როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? იმედით, რწმენით თუ შიშებით და შფოთვებით? ხვდებით თქვენს მომავალს? როგორ ხვდებით თქვენს მომავალს? როგორ გესახება თქვენი მომავალი? იმედით, რწმენით თუ შიშებით და შფოთვებით? ოდით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროსა და როგორ ხედავს თქვენს მომავალს. ნამდვილად გაქვთ შიშების მიზეზი და შფოთვების მიზეზი, თუ ეს რაღაც ისეთი რაღაც ცრუ რაღაც, როგორ გითხრათ, შეგრძნებები გაქვთ. აბა ნახოთ, ხომ არ არის ეს ნევროზი, ხომ არ არის ეს დეპრესიის ნიშნები? შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვისაც მოუხდება ეს ინფორმაცია, ვისაც რეზონირდება, ვისაც წაადგება ეს ინფორმაცია. მოდით ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, როგორც ვიცით. აი ახლა ვინც წაიკითხეთ ეს სათაური, ხო? შეიძლება ეს თქვენთვის იყოს საჭირო და შეიძლება ძალიან დროულიც იყოს თქვენთვის. ამიტომ ნუ გამოტოვებთ ვიდეოს და მიყურეთ. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო. როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? მოდით ნახოთ ახლა, როგორ გხედავთ თქვენ და მე გადავალთ ძირითად თემაზე. როგორ გხედავთ თქვენ ახლა ოშოძენ ტარო? მინდობილი ხართ ბეთს. მინდობილი ხართ, როგორ იცით, აი რაც იქნება იქნება. აი რაღაც აი ესე. ეს არის რაინდის ჰაერი და თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები. ხართ საკმაოდ დაღლილი ამ ფიქრებით, ამ გრძნობებით. და ნახოთ რა არის მიზეზი ამ დაღლილობის, რატომ გაქვთ აი ესე ხელი ჩაქნეული. აქ ჩანს თქვენი ძალიან რისკიანი ნაბიჯები. რისკიანი ნაბიჯები, რომელმაც აბა რა მოგიტანათ ნახოთ. ეს იყო წინდა უხედავი ნაბიჯები და ასეთი გამონათქვამიც არის, რომ ყოველთვის კოკა წყალს არ მოიტანსო. გადადგით ერთი ნაბიჯი, გადადგით მეორე, მაგრამ აი მესამემ უკვე აღარ გაგიმართლათ, ხო? არა უშავს, რადგანაც არ გაგიმართლათ, ესე იყო საჭირო. და რა მიიღეთ? მიიღეთ ენერგიების ჩახშობა, დეპრესია, ფიქრები. ვეღარ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ნახოთ ახლა რა ხდება. ჩახშულია ეს რაღაც დარდი, ემოციები, გინდათ გამოსვლა რაღაცნაირად, განთავისუფლება. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. ახალი. და ნახოთ ახლა როგორ ხედავს იმ ახალ ეტაპს. თქვენი ფარველი ანგელოზი ჩანს აქ. ძალიან ჯიუტად ეწინააღმდეგებით თქვენს ფარველ ანგელოზს. ფარველი ანგელოზი სხვა არაფერი არ არის, თუ არა ჩვენი ინტუიცია. ჩვენი ინტუიცია. აი მაგალითად რაღაცას ჩაიფიქრებთ, ხო? ან და ვიღაცა რაღაცას გთავაზობთ. სურვილი არის ერთი, მაგრამ ცოტაც რომ დაყოვნდეთ რაღაცნაირად, აი თითქოს თქვენ შიგნით, ხო, რაღაცა გეუბნებათ, რომ ეს არ არის ის, რაც თქვენ გინდათ. განზრახვა არის ორნაირი, გარეგანი და შინაგანი. შინაგანი განზრახვა, რასაც თქვენ კარნახობთ, თქვენი გონება მაგალითად, ხო, ხშირად არ არის იმისი მომტანი, რასაც თქვენ ფიქრობთ. მაგრამ აი გარეგანი განზრახვა, ხო, აი რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ ვიყენებთ ამას. და ის კარნახობს ჩვენ, რომ ისე არ უნდა მოვიქცეთ, როგორც ჩვენი შინაგანი კარნახობს, ფიზიკური. ფიზიკური, გესმით?
გარეგანი არის უფრო ჩვენი მფარველი, ჩვენი ინტუიცია, ჩვენი მესამე თვალი. თქვენი მფარველი ანგელოზი, გეუბნებათ, მომყევით მე, მაგრამ თქვენ ჯიუტად ეწინააღმდეგებით. თქვენ მოქმედებთ თქვენი სხეულით, გეცმით, თქვენი რაღაცა გულით, რაღაცა შინაგანი ფიქრებით. მაგრამ მესამე თვალი, ინტუიცია, განახობთ იმას, რომ არა, ეს არ არის შენი გზა. ამ გზით ნუ წახვალ, მომყევი მე. ნუ აქცევთ ზურგს თქვენს ინტუიციას. სადამდე მიყავხართ ამ თქვენ ინტუიციას, ამ თქვენს საკუთარ რაღაცა ხმაზე აყოლილ ქცევებს, სადამდე მიყავხართ, აი ნახეთ, ამოდის კარმული არკანი. ამაზე წუხან გარდაცვლილ ადამიანთა სულებიც კი, თქვენი ახლობელი ადამიანები, რომლებიც არიან გარდაცვლილები და თქვენ წარმოიდგინეთ, ისინი ლოცულობენ თქვენთვის და ისინი ხედავენ თქვენს ნაბიჯებს და არ უნდათ რომ დაიღუპოთ. არ უნდათ. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ გადაგიდგამთ ნაბიჯი, ან შეიძლება ეხლაც აპირებთ ნაბიჯის გადადგმას და იყოთ ფრთხილად. უბრალოდ ეს არის გამართლებელი არკანი თქვენთვის. ესე იგი, მომავლის იმედი. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავლის იმედს. ჩვენ ძირითადად მოქმედებთ ჩვენი შიდა ინტუიციით, შიდა, ჩვენი სხეულით, ჩვენი აი როგორ გითხრათ, აი როგორც ჰორმონების მოქმედების მიხედვით მოქმედებთ ჩვენს. ჩვენი ჰორმონები გვამოძრავებენ, ჩვენს ჰორმონებს მოვყავართ მოძრაობაში და აი რაღაც აი ესენი გვიბიძგებენ, როგორ მოვიქცეთ. მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდევ გარეგანი რაღაცა, ესეთი ინტუიცია მენტალურ დონეზე, რაღაც ეთერულ დონეზე, რომელსაც უყური უნდა დავუკდოთ. თუ მოვინდომებთ, ჩვენ ვიგრძნობთ ამ ხმას, ამ აი მესამე თვალია თუ რაც არის, გარე ინტუიცია. ნახოთ თქვენი იმედი, თქვენი შფოთვები, თქვენი რწმენა. თქვენი იმედი და თქვენი რწმენა მომავლის. თქვენი იმედი და თქვენი რწმენა. აქ არის შიშით დგომა, შფოთვებით დგომა, ნახეთ. მაგრამ თქვენ ამას გააცნობიერებთ ამ ყველაფერს და რომ თქვენი ნაბიჯები უნდა გადადგათ უფრო გონივრულად, უფრო ჭკვიანურად, აბა ნახოთ, იმედი მომავლის. მომავლის იმედი. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ეს მომავლის იმედი, რომ გაქვთ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა კრახი განიცადეთ წარსულში, ძალიან კარგია, რომ წმენა გაქვთ, იმედი გაქვთ, ხართ იმედიანად და თქვენს ძალებს ხედავთ და არა გაქვთ ხელი ჩაქნეული, ეს არის მთავარი. ნახოთ თქვენი შიშები და შფოთვები, რასთან დაკავშირებით არის ეს შიშები და შფოთვები. შიშები და შფოთვები თქვენ არ გახასიათ, თქვენ ხართ უფრო მოციფული ადამიანი, გონიერი ადამიანი, რომელიც სწავლობს გამოცდილებებზე, ნახეთ. მოციფული ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ რაც უფრო მეტი გამოცდა, მეტი ჭკვიანი ხართ, ხო? ესეც არის. რაც მოგიტან თქვენი მომავალი. მომავალი, აქაც შანს ნახეთ მოგზაური. მოგზაური ადამიანი, თქვენ მოგზაურობთ, ხართ განბედავი, ხართ ძალიან რისკიანი ადამიანი და იცით როგორი რაღაცაა. თქვენი ნაბიჯები, ადამიანი, რომელიც არ ეპუება დაბრკოლებებს, ცხოვრებისეულ დაბრკოლებებს და ის მაინც მიზან მიმართულად, მაინც მიზან დასაყოლად აღწევს თავისას. აი, ეს არის მოგზაურობა, ცხოვრებაში მოგზაურობა. რვიანი, თქვენ შეხვდებით თქვენ შანაფიქრს, აი პირისპირ. პირისპირ დადგებით თქვენ შანაფიქრთან, პირისპირ დადგებით. ლავ ნახოთ თქვენი ბედნიერების კოეფიციენტი როგორი იქნება. ამაში ხელს შეგიშლით მხოლოდ ერთი რაღაცა. ეს არის ის, რომ წარსულს იხსენებთ. წარსულის რაღაც პატერნებით მოქმედებთ. და თუ თქვენ არ მოიშლით ამ ჩვევას, ხელი შეგეშლებათ ნამდვილად თქვენი მიზნის მიღწევაში. როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მიზნის მიღწევაში? აი სწორედ აი ეს დამოკიდებულება, წარსულზე ჩაბღაუჭების დამოკიდებულება
თქვენ შეგიშლით ხელს და შეანელებს თქვენ სულას. შეანელებს. რამდენად არის თქვენი გზა ეს? რამდენად არის ეს თქვენი გზა, რა გზასაც ადგეხართ? ხოთ. აქ ჩანს კიდევ სიტუაცია, როცა საჭიროა ადამიანმა გაისუფთავოს თავისი ქვეცნობიერი გონება, აზრები, რაღაც უარყოფითისაგან, უარყოფითი ფიქრებისაგან, უარყოფითი აზრებისაგან. ესე იგი, ნახეთ, წყალქვეშა დინებები. 1, 2 და 3. წარსულზე ჩაფხაუჭება. ხართ მიზანმიმართული, წინი ყურებით, იმედით ხართ, მაგრამ ამავე დროს რაღაც მომენტები გაქვთ ხოლმე, როცა წარსულზე ჩაფიქრდებით და ეს მიყავხართ აი ამ წარსულის ფიქრების ნაკადს. ნახოთ ახლა თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, აქ ჩანს გამოცდილებების მიღება, რაც ბუნებრივია, გაქვთ და არც უფრთხით თქვენ ამას. ახლა ხო დავსვათ შეკითხვები. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენი მომავლის ხედვა, აი ესე ვთქვათ. თქვენი მომავლის ხედვა როგორია? თქვენი მომავლის ხედვა. ხართ რწმენით, იმედიანად, თუმცა ხანდახან შფოთვები. თქვენი მომავლის ხედვა, აი ნახეთ. იმისათვის, რომ თქვენი მომავალი იყოს პოზიტიური, ბედნიერი და კარგი, ეხლა უნდა განთავისუფლდეთ რაღაც აი ამ ენერგეტიკული ჩახშობისაგან. როგორ იცით, აი რა ვიცი, ვაუ, დაიძახეთ, იყვირეთ. სარგის წინ დადიქით. თქვენ თავს უთხარით ხო, რომ თქვენ ხართ წარმატებული, ბედნიერი. უთხარით. გამონთავისუფლდით, გამოანთავისუფლეთ ეს რაღაცა დათქუნული ენერგიები თქვენგან. გამოსაშვებია ეს. ამას თქვენ თუ არ გააკეთებთ, სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს თქვენს მაგივრად. გაასუფთავეთ თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები, თქვენი ენერგეტიკა აი ამ ჩახშულობისაგან. თქვენ თავს უთხარით, რომ ხართ წარმატებული, ხართ ბედნიერი და რომ არ გჭირდება და ესეთი ჩახშობა. ნახეთ, თქვენი ბედნიერებისთვის საჭიროა ერთი ბაზლი მხოლოდ და თქვენი ბედნიერებაც თქვენს ხელთ იქნება. ერთი ფაზლი და ეს ფაზლია თქვენს ხელში. გამონთავისუფლდით, გაანთავისუფლეთ თქვენი სხეული, თქვენი ბიოველი ამ უარყოფითი რაღაცა ბლოკებისაგან. ჩაისუნთქეთ ჰაერი. ჩაისუნთქეთ ღრმად ჰაერი, მომყევით. ჩაისუნთქეთ ღრმად ჰაერი. და ამოისუნთქეთ ღრმად. და ამოსუნთქვასთან ერთად წარმოიდგინეთ, ჩართეთ ვიზუალიზაცია, წარმოიდგინეთ გონების თვალით, რომ გამოუშვით თქვენი ენერგეტიკა გარეთ. კიდევ ჩაისუნთქეთ. გამოუშვით. გააკეთეთ ეს რამდენჯერმე, სანამ არ იგრძნობთ სიმსუბუქეს. გააკეთეთ დღეში რამდენჯერმე. და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ გამოვიდა მთელი ბალასტი ამ ენერგიის სახით. თქვენი სხეულიდან, თქვენი ფიქრებიდან, თქვენი გონებიდან. გამოუშვით ეს უარყოფითი აზრები და გაუშვით. გაუშვით გარეთ. ჩაატარეთ ეს თუნდაც ეზოში, რომ ბინაში არ აკუმულირდეს ეს ენერგეტიკა. თუ ბინაში გააკეთეთ, მაშინ აი სანთლის წინაში გააკეთეთ, სანთლის ალზე, გესმით? და ესე მოატარეთ იმ სივრცეზე, სადაც ჩაატარებთ აი ამ პროცედურას. რომ ამ ცეცხლის ალმა გაასუფთავოს ეს უარყოფითი ენერგიებისაგან და იმ ენერგეტიკული ბლოკებისაგან ის სივრცე, სადაც თქვენ იმყოფებით. თქვენ ხომ გამოუშვით ეს ენერგეტიკული ბლოკები და ეს უნდა წაშალოს და დაწვას ამ ცეცხლის ალმა. ესე იგი, და როგორ გხედავთ, სამი არკანით სამ არკანს ამოვიღებ და როგორ გხედავთ, აბა ვნახოთ. სამ არკანს ამოვიღებ და თქვენთვის როგორ ხედავს. ჩაქრა. სამ არკანს ამოვიღებ და როგორ ხედავს, აბა. მინდა რომ ავანთო სანთელი და ეს ბედნიერი არკანები მინდა ამოვიღო სანთლის ალზე.
აი ასე. ესე იგი, გასწავლეთ როგორ ხდება უარყოფითი აზრებისგან განთავისუფლება სერსუნთქვის ვარჯიში. დღეში რამდენჯერმე გააკეთეთ, ვიზუალიზაცია ჩართეთ და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ ამოსუნთქვასთან ერთად გადის თქვენგან იდევნება აი ეს უარყოფითი აზრები. იდევნება და თქვენგან მიდის შორს. თქვენგან გადის. აბა ნახოთ ახლა სამი არკანი თქვენთვის. ბედნიერების მოსაზიდად. ნახეთ, სამი არკანი ამოვიდა. მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. ეხლა ნახეთ აქ რა ხდება. ისეთი ბედნიერება მოდის, რომ შეიძლება ფეხი ფეხზე გადაიდოთ და არც არაფრის გაკეთება არ დაგჭირდეთ. მაგრამ ეს არის ძალიან ისეთი საფიქრალი და საფიფათო სხვათა შორის. სიზარმაცეში არ გადავიდეს, ხო? სიზარმაცეში არ გადავიდეს, ამდენად ბედნიერებას უნდა მოფრთხილება და ის როგორც მოდის, ისევე შეიძლება გაფრინდეს. ამიტომ აქ ფრთხილად იყავით. ჩანს აშკარა ბედნიერება, რომელიც თქვენ გზაზე მოდის. და ნახეთ, რამხელა სიუხვია, რამხელა მადლი მოდის სამყაროდან თქვენთვის. წყალქვეშა დინება, რაც ჩანს აი აქ, აი ამასთან იყავით ფრთხილად, ხოლო ბედნიერება სახეზია. ეს მოდის თქვენთვის და უნდა დახვდეთ ძალიან გონივრულად. არ დაუშვათ ბოროტად გამოყენება ამ ბედნიერების და ჩათვალეთ, რომ ეს არის სამყაროს მადლი, სამყაროს საჩუქარი. ილაპარაკეთ ცოტა ამ მადლზე, ილაპარაკეთ ცოტა, იყავით ფრთხილად. და არ მისცეთ საშუალება საკუთარ თავს, რომ ხილში ჩავარდეთ, რომ ფეხი ფეხზე გადაიდოთ და არაფერი არ იღონოთ ამ ბედნიერების შესანარჩუნებლად. აი ეს არის ის სამი არგანი, ის ბედნიერება, რომელსაც თქვენ უნდა დახვდეთ და მიიღოთ და შეინარჩუნოთ ძალიან ჭკვიანურად და გონივრულად. დასკრინეთ და შეინახეთ ეს სამი არგანი, რომლისგანაც შედგა ერთგვარი პროგრამა. ასეთნაირად შემოკარგებო, გაიშალა ოშო ზენტარო, თქვენთვის მიიღეთ რჩევები და მიიღეთ პროგრამას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. რა თქმა უნდა, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის როგორ მოიქცეთ სიტუაციიდან, გახვიდეთ თუ დარჩეთ, კონკრეტულ პიროვნებაზე გაიგოთ რაღაცა ინფორმაცია, შემოუშვათ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და მრავალი სხვა, რაც გაინტერესებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.